მოგესალმებით, მადლობა რომ გვისმენთ მთელ საქართველოში, გვიყურებთ პლატფორმებზე იმედი.gr, my video.gr, ასევე მაგდის IP ტელევიზიით 53 არხზე, რადიო იმედის Facebook გვერდზე, YouTube არხზე და ტელეკომპანია იმედის YouTube არხზე, რომელსაც მილიონზე მეტი გამომწერი ყავს. ვცდილობთ რაღაცნაირად დავხუროთ ზღაპრის ფარდა, დღესასწაულებს დავემშვიდობოთ და დავუბრუნდეთ ყოველდღიურ რუტინას. ეს მარტივი არ არის, მაგრამ ამეთანხმებით რომ ალბათ არასდროს ისე როგორც დღეს ადამიანები ვწუწუნებთ რომ აი რა რთულია თავი დავაღწიოთ იმ ყველაფერს, რაშიც ვიყავით ჩართული და ჯერ კიდევ გრძელდება დღესასწაულები და თან, ვაკეთოთ საქმე უკვე, რომელიც გვეძახის, საცობებსაც კი ეთყობა სხვათა შორის დღეს დედაქალაქში. და შემოგვიერთა ფსიქოლოგი ეკაჩემია, რომელიც შეძლებს რომ დაგვეხმაროს ასეთ მოგცეს კონკრეტული პრაქტიკული რჩევები, არსებობს თუ არა რამე მეთოდი, საიმისოდ, რაც თქვათ უფრო გაგვიატვილებს ამ პროცესს. მოგესალმებით, ეკა, მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. თქვენ თხოვეთ რომ გადაცემა, ასე ვთქვათ, ერთგვარი ზღაპრის ალგორითმიდან წავიყვანოთ და კი ბატონო, რადგან ზღაპარი ასეთი მნიშვნელოვანია და ყველა ზღაპარი პრინციპში იწყება ფრაზით იყო და არა იყო რა, ჩვენც ასე მოვიქცეთ. ყველა ჩვენი ბავშვობიდან მოვდივართ და როგორც ჩანს თავის დროზე ეს გზა, ყველამ გავიარეთ. მე მივხვდით ზოგ შემთხვევაში ეს ზღაპარი წარერეალობაა ხოლმე. ვიღაცები ახერხებენ იმასაც, რომ მთელი ცხოვრება ზღაპარში ჭებიან. მოდით გითხარით, ეს რა ფენომენია, როგორ იხსნება და რამდენად შესაძლებელია, რომ ორივე, ასე ვთქვათ, როლი გქონდეს, თან ზღაპრის გმირის და თან რეალურ ცხოვრებაც თავის, ასე ვთქვათ, რელსზე გქონდეს. მოგესალმებით, კიდევ ერთხელ გილოცავთ. ყველა განვლილ დღესასწაულს და მოსალოდნელს, ჩვენ გვიყვარს ორივე დღესასწაულები. რაც შეეხება ახალი წლის შემდგომ რუტინას და ყოველდღიურობას, რასთან დაკავშირებითაც დღეს მომიწვიეთ და პრაქტიკული რჩევებიც, ხო, როცა მოვდიოდი, გზაში ვფიქრობდი, რომ რანაირად შეიძლება ადამიანებს შევთავაზოთ აი ამ ყოველდღიურ რუტინაში გადასვლის რაღაც ისეთი პოპულარულად ეს მექანიზმი და რა თქმა უნდა არსებობს, რა თქმა უნდა, კაცობრიობა ახალს არაფერს არ იგონებს, რეალურად სულ ამ ერთ ციკლზე ვტრიალებთ და მთავარი არის კარგად იმ სკივრიდან, კარგად ამოვქეკოთ ყველა ის ძველი განვლილი ამბები. რეალურად ახალი წელი ეს არის კაცობრიობის მიერ მოგონილი ერთი დიდი ზღაპარი. ძალიან ძველი, ძალიან ისეთი ფუნდამენტური დიდი ზღაპარი, რომელიც ესე შეთანხმდა მთელი კაცობრიობა, რომ ჩვენ გვინდა ეს ზღაპარი და ვაღიაროთ. ზღაპარს აქვს თავისი ძალიან ისეთი მკაფიო და კარგი ალგორითმი. ფასიც დაიდო, მოდი ვთქვათ ამ ზღაპარმა, რაც უფრო დრო გადის, მით უფრო მეტად ხვდებით, რომ ის ძვირადღირებული სიამონებაა, მაგრამ ალბათ ერთადერთი თუ არა და ერთ-ერთი გამონაკლისია, სადაც ფულის გადახდა პირიქით სიამონებს. რა თქმა უნდა, სიამონებაში ფულს ვიხდით ზოგადად. რაც შეეხება აი ამ ნებისმიერ ზღაპარს აქვს თავისი ალგორითმი, ძალიან კარგად გაწერილი და აი ამ ზღაპარსაც ახალი წელი, რასაც ქვია, აქვს ბუნებრივია შაბლონი აქვს. ყველაზე მნიშვნელოვანი რა არის? 12 თვიანი ციკლი, ხო? ყოველი წელიწადი. როდესაც აი წლის ბოლოს ვუახლოვდებით, უკვე გვაქვს გადაღლა რაღაც აი ამ წლიური რუტინისგან და სურს რომ რაღაცეები შევცვალოთ. ზღაპარი როდის იწყება? ზღაპარი ყოველთვის იწყება მაშინ, როდესაც შინაგანი мотиваცია და სურვილი ჩნდება, გმირს უჩნდება სურვილი, რომ რაღაცა უნდა შეიცვალოს. ანუ შევდივართ ზღაპარში, მაგრამ თავარი ფრუსტრაცია რეალურად როდის ჩნდება. შევედით ზღაპარში და რა გვგონია რომ ზღურბლს გადავაბიჯეთ, ანუ ცვლილებების სურვილი გაგვიჩნდა, მაგრამ გონია რომ ეს არის მთავარი ამბავი. რეალურად ესე არ არის. იმიტომ რომ ცვლილებების სურვილის გაჩენა, ანუ ზღურბლს გადასვლა ნიშნავს იმას, რომ ჩვენ უკან ვერ ვბრუნდებით, მაგრამ წინ წასასვლელი გზა არის და გასავლელია მთელი ეს გზა. აი აქ ჩავთვალოთ, რომ აი იანვარი ჩავთვალოთ არის ეს ზღურბლი. იმიტომ რომ აი თან ეს საცივის ეფექტი მუშაობს, ასე ვთქვათ, და ეს ამავდროულად აი ეს რაც დავგეგმეთ, რისთვისაც ვოცნებობდით, რაღაცა გვინდოდა, აი ეს მთელი სურვილები ჩვენი გვეძალება და თან გვგრძნობთ, რომ რაღაც რეალობას უნდა დავუბრუნდეთ.
ხა არის მნიშვნელოვანი ეს ღრუბლის გადადგმის შემდგომ მნიშვნელოვანია ის რომ პატარა დრაკონები ჩნდებიან გზაზე ზღაპარში კლასიკურად და ეს დრაკონები დავამარცხოთ. და ხანდახან მარტივი არ არის, იმიტომ რომ ზოგს 9 თავიც აქვს. რა თქმა უნდა, ხანდახანი არასოდეს არ არის მარტივი დრაკონის დამარცხება და ზღაპარში როგორ ხდება დამარცხება რეალურად. რეალურად გმირი ხა რაც არ უნდა ძლევამოსილი იყოს, იმ დრაკონზე ძლიერი ფიზიკურად არასოდეს არის. ხერხი ჯობია ყონეს, რა თქმა უნდა, პაულობს რაღაც ხერხს და ყველაზე მნიშვნელოვანი, ხერხზე მნიშვნელოვანი ეს არის გადაწყვეტილება, რომ მას უნდა ამ ბრძოლაში შესვლა. მას უნდა დრაკონის დამარცხება. და რას ვაკეთებთ ახლა, ესე იგი ჩვენ იანვარში, ხო? ჩვენ იანვარში ვაკეთებთ იმას, შინაგან დრაკონებს ვებრძვი. რა თქმა უნდა, შინაგან დრაკონებს ვებრძვი და ვაკეთებთ იმას, რომ რაღაცა პატარა გადაწყვეტილებას ვიღებთ. რომ ცვლილებებს ვიწყებთ. და ვაკეთებთ ამას არა რაღაცა გიგანტური გზებით, არამედ როგორც ის გმირები მოიგონებენ და მოიფიქრებენ ხოლმე რაღაცა პატარა მეთოდი, რაღაცას მოუძებნიან რაღაც ზღაპრის გმირის ალგორითმით იმ ძლიერ დრაკონს რაღაც ისეთ, ხო, რომ იმის დამარცხების საშუალება გაჩნდეს, ნაბიჯით, ერთი პატარა ნაბიჯით, რომ დიდ იდეამდე მივიდეთ. და საბოლოო ჯამში როგორ სრულდება ნებისმიერი ზღაპარი, ხო? ის არ სრულდება იმით, რომ რაღაცა ახალი გმირი გაჩნდა. ის სრულდება იმით, რომ გმირმა გზაზე განიცადა ტრანსფორმაცია და გმირის ახალი უკეთესი ვერსია შეიქმნა. და შესაბამისად, ეს პატარა ნაბიჯები უკვე რაღაცა გლობალურ მასშტაბურ დიდ ცვლილებამდე მიდის, რომელსაც შემდგომ მოქმედება, ყველაზე მნიშვნელოვანი არის მოქმედება, გასაგებია. მოდით ახლა გითხარით, რამდენად შესაძლებელია ერთის მხრივ დავრჩეთ ზღაპრის გმირებად, ვიდღესაც სწავლოთ, კონდეს ეს განწყობა ამაღლებული და თან ვაკეთოთ ჩვენი საქმე იმ სიყოჩაღით, რომელიც მანამდე გქონდა. რამდენად შესაძლებელია ეს, როდიდან იწყება, როდესაც თქვათ უკვე მოყირჭებული გვაქვს ეს საცივის ფენომენი და მზად ვართ, რომ თავით ხებამდე გადავეშვათ ჩვენს საქმეში. ნახეთ, რამდენად შესაძლებელია, ძალიან კარგად შესაძლებელია, მით უფრო იმ განცდით თუ ჩვენ წარმოვიდგენთ, რომ გმირები ვართ. იმიტომ რომ ჩვენ რეალურად ვართ ჩვენი ცხოვრების გმირი და თუ ასეთი რაკურსით შევხედავთ ამ პროცესს, კიდე უფრო მარტივად შესაძლებელია და ამიტომ არის ზუსტად ზღაპარი მნიშვნელოვანი, რომ ჩვენ წარმოგვადგენინებს თავს გმირად, საკუთარი ცხოვრების შემქმნელად, მმართველად და საკუთარი ცხოვრების გამგებლად რეალურად, ხო? შესაბამისად, თუ ამ გადასახედიდან შევხედავთ, რომ ამ თუნდაც 12 თვიან ციკლში ჩვენ რაღაც მიზნები გვაქვს კონკრეტული დასახული და შეგვიძლია ნაბიჯ პატარა ისეთი ნაბიჯები, რომ ტვინი საკმაოდ ზარმაცი ფენომენია და მას არ უყვარს მაინც და მაინც ესეთი და აფრთხობს, უბრალოდ მას აფრთხობს გლობალური ცვლილებების პროცესი. ის რაღაც ადაპტაციის ფორმებს იგონებს ადრეული ასაკიდან და ამ ფორმებთან, დაცვით მექანიზმებთან ერთად ცხოვრობს და ამ დაცვითი მექანიზმების ცვლილება არანაირად არ არის მისთვის ასეთი მარტივი ამბავი. ამიტომ მნიშვნელოვანია, ყველა ახალი შედეგის მისაღწევად ჩვენ გვჭირდება რაღაც ახალი რეალობის შექმნა. ახალი რეალობის შექმნა ტვინში იწვევს სიგნალს, რომ ეს რაღაც არ ვიცი, შესაბამისად საფრთხეს მიქმნის. ამიტომ, რომ არ შევაშინოთ ჩვენი ძვირფასი ტვინი და ჩვენი მთელი სხეული. შესაბამისად, მნიშვნელოვანი არის, რომ პატარ-პატარა ნაბიჯებით დავიწყოთ ცვლილებების განხორციელება იმ შეგრძნებით, რომ ჩვენ ვართ გმირები, ჩვენი ზღაპრის. ჩვენ თავად ვქმნით დღესასწაულებს. შეგვიძლია ერთი ჩვეულებრივი დღე ვაქციოთ დღესასწაულად. უკვე დამკვიდრებული თქვა ტრადიციები ცხადყოფს, რომ ადამიანმა მისი განვითარების სხვადასხვა ეტაპზე განსაკუთრებული როლი და მნიშვნელობა მიანიჭა თქვა კონკრეტულ თარიღებს. რა მოლოდინი არსებობს რეალურად, რომ თქვა შემდეგი წელი ეს მინიმუმ აჯობებს იმას, რაც უკვე გამლიეთ და რეალურად რისი ზეიმია ახალი წლის კალენდარზე დადგომა. ხა შეგვიძლია ვთქვა, წავიდეთ იმ თვალსაზრისითაც, რომ რა გვიხარია რეალურად წლები გვაკლდება, ხო? მაგრამ მეორეს მხრივ მარადიულობის, ასე ვთქვათ, რომლის სიმბოლო სწორედ არის ნაძვის ხე, ამას გვეუბნება, რომ ეს გრძელდება უსასრულოდ.
და ეს არის ცხოვრება რეალურად. რა თქმა უნდა. ნახეთ, ასეთი ისეც ხო გვაქვს ტრადიციას, როგორც შევხვდებით, ისეთი იქნება. ანუ ეს ხომ ყველაფერი რაღაც ისეთი კაცობრიობის მიერ შექმნილი ნარატივია იმისთვის, რომ აი ეს იდეების დონეზე, სურვილების დონეზე კიდევ უფრო მეტად მეტის პოტენციალი მივცეთ საკუთარ თავს, ხო? და რეალურად ნებისმიერი ახალი წელი ეს არის ფსიქოლოგიური ზღურბლი. შეგვიძლია ესეთი თუ შევხედავთ. ფსიქოლოგიური ზღურბლი რაღაცის მოლოდინსა და შემდგომ რეალობას შორის და როგორც კი ჩვენ აი ვიწყებთ შემხებლობას რეალობასთან, თითქოს რაღაცნაირად ეს მოლოდინები იმდენად გვამძიმებს, რომ გვეწყება აი ეს იმედგაცრუების ეტაპი. და ზუსტად ეს არის მნიშვნელოვანი. მოლოდინის შექმნა ყოველთვის იწვევს იმედგაცრუებას. ყოველთვის. ზუსტად ეს არის მნიშვნელოვანი, რომ მოლოდინებით კი არ დავტვირთოთ ჩვენი თავი. არამედ ნაბიჯ დავიწყოთ ჩვენი სურვილების დანერგვა. რაში გვეხმარება ასეთი დღესასწაულები? თავის დროზე, როდესაც ვთქვათ, ჩვენი წინაპარი ქმნიდა ამ დღესასწაულებს, მათ ალბათ თავისი ძალიან პრაგმატული დანიშნულება შეიძლება ქონოდა. დღეს მე ვფიქრობ, რომ ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი როლი და ფუნქცია ამ დღესასწაულებს ერთად შეყრის ცოცხალი ურთიერთობების სიამოვნების ვთქვათ დღესასწაული შეგვიძლია დავარქვათ ოჯახში მათ შორის ხო ეს ის პერიოდია როდესაც ოჯახის წევრები როგორც ამბობენ ხოლმე უკეთესად იცნობენ ერთმანეთს რაში გვეხმარება კონკრეტული დღესასწაულები კონკრეტული დღესასწაული როგორც აღნიშნეთ პირველ რიგში ეს არის ერთად შეყრის დღესასწაული ეს არის იდეების გენერირების და ამავდროულად აი რაღაც გრძელვადიან ან მოკლევადიან პერიოდში ამ იდეების ჩატვირთვის და შემდგომ განხორციელების სადღესასწაულო რიტუალი, მოდი ასე დავერქვათ, ამიტომაც არსებობს უამრავი სხვადასხვანაირი რაღაცა რიტუალური მომენტები, რომელსაც ჩავდებთ ხოლმე, რომ იქ რაღაცა ნივთები სხვადასხვა, რაღაცა ღვეზელები, ამაში ჩადებული რაღაც მონეტები, მაგიდის ქვეშ შევძრეთ. მაგიდის ქვეშ უამრავი რაღაცა არსებობს და ეს ყველაფერი ზღაპარია თავისი არსით. ეს ყველაფერი არის იმისთვის, რომ მეტად დავიჯეროთ და ვირწმუნოთ ამ დღის ჯადოსნურობა. და კაცობრიობა ამას აკეთებს და მე ფეიერვერკებით ფუთავს ამას ყველაფერს აბსოლუტურად რომ აი ეს აი იმ ეტაპში ახალი წელის რაღაცა უკანასკნელ მიჯნაზე იმ უკანასკნელ საათებში ჩაშვებულია ეს პროცესი შემდგომ მთელი წლის განმავლობაში გახდეს რაღაცა როგორც ერთი დიდი ფეიერვერკი და როგორც ერთი რაღაცა დიდი დღესასწაული და ნახეთ როგორ ისეთი მნიშვნელოვანი 12 თვიანი ციკლია რეალურად ხო 12 თვის განმავლობაში გაწერილი რაღაცა პროგრამა. და დამთავრდება ეს 12 თვე, მე შეგვიძლია თავიდან ჩავწეროთ ეს პროგრამა ის. მისტიკაც ხო თავის როლს ასრულებს. ხა არ დაგვავიწყდეს ერთი მნიშვნელოვანი ფაქტი, რომ ამ დღესასწაულებს როგორც წესი ძალიან მნიშვნელოვანი საეკლესიო რელიგიური დღესასწაულებით ახლავს თან, ეს არის შობა. აქ როგორც ხსმენია, კონკრეტული პასუხი მეცნიერებს არ აქვთ. საუბარია, როდესაც ყველაზე მოკლე დღე შედგება და ყველაზე გრძელი ღამე, ანუ 21 დეკემბრიდან 25 დეკემბრამდე დრო ჩერდება. და 25 დეკემბრიდან, როდესაც ქრისტე იშვება, მზე კვლავ ცოცხლდება და ამოდის. აი ეს რა ფენომენია და როგორ შევძელით ადამიანებმა დაგვეკავშირებინა იმ ჩვენს საერთო და თან პირად ზეიმებს. ეს ძალიან დიდი თემაა და გლობალური 25 დეკემბრის მზის გაცოცხლების დღესასწაული, რომელიც უკავშირდება რეალურად ქრისტეს შობას. ეს არის ყველაზე დიდი ზღაპარი ალბათ კაცობრიობის და ამავდროულად ყველაზე დიდი კეთილი ისტორია იმის შესახებ, რომ ადამიანებს იმედი ყოველთვის უნდა ქონდეთ იმის, რომ არსებობს დიდი უხილავი ძალა, რომელიც არ არის ხაწორებიანი ბაბუ არ არის ზეცაში. ეს არის ძალა, რომელიც ძალიან კარგი სიტყვებია, რომელიც ემანუელ კანტის საფლავზე არის დაწერილი ვარსკვლავიანი ცა ჩემს თავზე და მორალური კანონი ჩემში. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ამბავი.
ის რაც განაგებს ვარსკვლავიან ცას ჩვენს თავზე ის წერს მორალურ კანონს ყოველ ჩვენთაგანში და ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი შინაგანი ღმერთი რომელსაც ადამიანმა არასოდეს არ უნდა უღალატოს და არასოდეს არ უნდა გადააბიჯოს და ყველა ზღაპარი ამაზეა საბოლოო ჯამში და ყველა ზღაპარი უნდა სლიოს ყველა რეალური ცხოვრება შეიძლება ადამიანს გაუჩნდეს სურვილი რომ გაიქცეს ამ ზღაპრიდან იცით რა ადამიანს გაქცევის სურვილი ხშირად უჩნდება ზოგადად მაგრამ უჩნდება იმ დროს როდესაც რეალობა არის გაუსაცლისი და რომ კარგი რეალობიდან არავინ არ გარბის როგორც წესი და თუ ჩვენ ვიტყვით და ვაღიარებთ იმას რომ რეალობის ცვლილება არის ჩვენს ხელში ეს არის მთავარი აი შინაგანი საყრდენი მაშინ მობრუნების შესაძლებლობა ყოველთვის არის და არსებობს აი ამ მთავარ მნიშვნელზე ვჩერდებით ყოველთვის რომ რეალობას ჩვენ ვცვლით ჩვენ შეგვიძლია მისი ცვლილება გაქცევა არის ყოველთვის აი ამის ვერ დანახვა რეალურად რომ ჩვენ ვართ ცვლილებების ავტორი. ანუ ადამიანები რომლებიც ახლა ბრუნდებიან თავის საქმესთან, ყოველდღიურ რუტინასთან, ყველაზე მთავარი ალბათ არის ის რომ საკუთარი თავის რწმენა ჰქონდეთ, რომ ისინი გადადგავენ მთებს და რომ მთავარი არის мотивация და ყველანაირი თქვათ დღე შეიძლება უბრალოდ დღესასწაულად აქციო და პირად კალენდარზე გააფერადო. ნამდვილად. ყველა დღე რეალურად დღესასწაულია და ეს ძალიან კარგი ქართული სიტყვა. ის არის სასწაული, რომელიც ჩვენ მოგვეცა, გვაჩუქა სამყარო მუფალმა იმისთვის რომ რაღაც თუნდაც ერთი უმნიშვნელო კეთილი საქმე თუმცა კეთილი საქმე არის უმნიშვნელო თუნდაც ერთი რაღაც ისეთი ქმედება განვახორციელოთ რომელიც ჩვენი თავის უკეთესი ვერსიის შექმნაში დაგვეხმარება და თუ ჩვენ თვითონ ავიღოთ პიროვნულ ჩვენს პასუხისმგებლობას და საკუთარ თავს შევცვლით უკეთესობისკენ შეგვიძლია ჩავთვალოთ რომ ჩვენ უკვე გავაკეთეთ სიკეთე მე მგონი ეგ ის სარგებელია ყველა ზღაპარი რომ ასე მთავრდება ჭირი იქა ხინი აქა ხატო იქა ფქვილი აქა ეს ის სარგებელია ნამდვილად მოგვიწევს რომ ეს ზღაპარის დავასრულოთ. მადლობა რომ დაგვიგზავნეთ ამ ზღაპარში. ფსიქოლოგია კაჩემია იყო ჩვენთან ერთად. მადლობა ჩვენს მსმენელს და მაყურებელს დათმობილი დროისთვის.